სიცოცხლე ჩვენთვის, რადგან შევძლებთ თუნდაც თანატოლებს ამ უცხოს კლასებს გაუჯეროთ ჩვენი ცოდნა. წინეფერთა წერილებიც მოუჭერთ და მათთან ერთად გამახონებთ. შეგვიძლია მოიწვიოთ სხვა სკოლის მოსწავლე და მათთან ერთად ერთად განვითარდეთ რაიმე პროექტი. არა მარტო სხვა სკოლის მოსწავლე, მეგობრებიც შეგვიძლია მოიწვიოთ. ძალიან კარგი იქნება სახელმწიფო სასწავლებლის ბავშვებს. თუ ეს პროექტი წარმატებას მიაღწევთ, ძალიან კარგი იქნება როგორც ჩვენთვის, ისევე სხვებისთვისაც. გამარჯობა, მე ლიკა ვარ. ჩვენ ამერიკის უნივერსიტეტის სკოლის მოსწავლეები ვართ და ახლა თქვენ ხალხის თანადგომა გვჭირდება. მე ვარ ნატალია. დიდი ხანია გვინდა სკოლაში თანამედროვე სივრცის მოწყობა, მაგრამ პანდემიის გამო შეუფერხდით. მედიათეკა, ეს იქნება სივრცე, სადაც შევძლებთ ფილმების ნახვას, წიგნების წაკითხვას, თემ გაკვეთილების ჩატარებას და პროექტებზე მუშაობას. მედიათეკა ეს იქნება ოთახი, სადაც შევძლებთ მოეწოთ მწერლები, პოეტები და სხვადასხვა საინტერესო ადამიანები. ასევე თავად შეგვეძლება გაკვეთილების ჩატარება და შეგვეძლება გამოფენების მოწყობა. ეს იქნება ადგილი, სადაც მოხდება ფორმალური და არაფორმალური განათლების გაერთიანება. თქვენი დახმარება იქნება ჩვენთვის სტიმული, რა თავიშრომოთ მეტი, ვისწავლოთ მეტი და ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ ჩვენს თანატოლებსაც. გახდი ჩვენი თანატოლი. ისრუნე თუნდაც ერთი ლარით. თქვენი მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია.